Ilamshtobisa sakartvelo dges 12 februarie uqurebt kuriers 8 saatze. Gamoshebas uiqebt akhlo aghmosavletidan bolo siakhleebit Israelis tavdatsvis zalebis informatsiit Rafahshi chatarebuli specialuri operatsiis shedegad Hamasis tqoebidan 2 mzevali gaatavisuples. Mati vetsnobit 60 da 70 tslis mamakatsebi terroristebma 7 oktobers kibuts Niritskhakidan gaitatses. Orive gadarchenili mzevali gamoqleobistvis amjamat savadmqoposhia gadaqvanili. Manam de gartsoda informatsia rom Rafahse irishi shedegad daghupulia 60 meti adamiani dashav daatobit. Dasaluri media ts'ers rom Ghazis samkhret natsilshi mdebare khalakse dartmeb Israelma tvitmprinavebis tankebisa da gemebis gamoqenebit meidana. Randomime kveqanam da dakhmarebis organizatsiam Israeli gaaptkhila rom Rafahse tavdasmas katastrofuli shedegebi meqveboda. Israelis premier-ministri ki ambobs rom Rafahshi shetevis gegmebis kritika gadajarbebulia. Benjamin Netanyahu mediastan saubrises piroba dada rom uzrunelqobs მშვიდობიანი მოსახლეობისთვის უსაფრთხო გასასვლას, თუმცა დეტალებზე არ უსაუბრია. Თემა აქტუალური იყო ნეთანიაჰუს ჯო ბაიდენთან სატელეფონო საუბრის დროსაც. ჰამასი კი აცხადებს, რომ რაფახზე ისრაელის ძალების შეტევა ძევლების შესახებ მოლაპარაკების დასრულებას ნიშნავს. Აფეთქებების ხმა ისმოდა უკრაინის საერთო ნაწილშიც რუსულმა ძალებმა სარაკეტო დარტყმა განახორციელეს ხარკოვზე. Უკრაინული მედიის ინფორმაციით ოკუპანტები ხარკოვის რაიონის ქალაქ ლუბოტენს S-300 რაკეტებით დაესხნენ თავს. Დაშავებულების ან დაღუპულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. Მანამდე გავრცელდა ცნობა, რომ რუსულმა ძალებმა პავლოგრადის მიმართულები დრონები გაუშვეს, რის შედეგადაც ქალაქის ნაწილი ელექტროენერგიისა და წყლის გარეშე დარჩა. Საჰარო განგაში იყო მიკოლაევის, ხერსონისა და დნიეპროპეტროვსკის ოლქებშიც. Ის თავდაცვის სამინისტრო იუწყება, რომ გუშინ საღამოს ბელგოროდის ოლქში საჰაერო თავდაცვის სისტემებმა უკრაინული დრონი გაანადგურეს. Ავლაბარში მომხდარ მკვლელობაში ეჭვმიტანილები დაკავებული არიან. Კურიერის ინფორმაციით სამართალ დამცველებმა ცხელკვალზე ორი პირი აიყვანეს. Მკვლელობა გუშინ საღამოს მოხდა. 50 წლამდე ასაკის მამაკაცი ავტომანქანაშია ჩაცხრილული. Სასიკვდილო ჭრილობები მოკლუს თავისა და კისრის არეში ჰქონდა მიყენებული. Როგორც ადგილობრივი მოსახლეობა ყვება, დაღუპული წარსულში ნასამართლები იყო და მან ციხე დაახლოებით ერთი თვის წინ დატოვა. Საგამოძიებო მოქმედებები ნიაბის ქუჩაზე გვიან ღამემდე მიმდინარეობდა. Გამოძიება განზრახ მკვლელობისა და ცეცხლის სრული არაღის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვათ არება მხდარების მუხლებით მიმდინარეობს. Სასწრაფო დამხვდა აქ პოლიციელები, ხოდა კარები რომ გააღეს, ნახე გარდაცვლილი. Არ იყო უბნელი, ვერ ვიცალი. ექიმი ეუბნებოდა პოლიციელს, რომ თავშია და კისერშია ტრილობა, თავში და ნასრულია თუ დანიტარი არ ვიცი. ქურდულ სამყაროს ვიცი, რომ არ ეკუთვნოდა. ჩხუმისთვის იჯდა ვიცი. Mara, kurdul samparo sa. Ahali gamasuli iqo tsikhi. Ki, ahali gamasuli. Da akhlobit randomis. Tve an ori tve. Ექვსი დღეს აზარელი ტრაგედიიდან ბაღდადში დაღუპულებს გლოვობენ. სოფელ ნერგეეთში ხვალმიწას მიაბარებენ რობაქიძეების ოჯახის სამ წევრს. 20 წლის გოგონა, მისი დედა და ბებია 7 თებერვალს მეწყერს სამსხვერპლანს. სტიქიას გადაურჩა გოგონას მამა, რომელმაც სხვადასხვა სახის დაზიანებები მიიღო. ტრაგედია სულ 9 ადამიანი შეეწირა, მათ შორის ერთი ოჯახიდან 3 მოზარდი. ისინი გუშინ დაკრძალეს. რაც შეეხება სტიქიის ადგილზე ვითარებას, ტერიტორიაზე გზა გაწმენდილი აღდგენილია ელექტროენერგისა და ბუნებრივი აირის მიწოდება. სამომავლო გეგმებისთვის სოფელში გეოლოგების დასკვნას ელოდებიან. Ara, ნაციონალური მოძრაობა, ara, ქართული ოცნება, ვის აქვს შანსი ქვეყანაში მესამე ანგარიშ გასაწევი ძალა გახდეს. Ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს და დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. Ამავე დროს გირჩი ამტკიცებს, რომ მესამე ძალა სწორედ ისინი არიან. Ეგრეთ წოდებულ მესამე ძალას უპერსპექტიოდ მიიჩნევს უმრავლესობა. Მათი განმარტებით ოპოზიცია ერთიანობის ნაცვლად სწორედ ამ ეგრეთ წოდებული მესამე ძალის შექმნას აანონსებს და ამტკიცებენ, რომ სახელის ცვლილება არაფერს ნიშნავს. Მართველი გუნდი პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებს ნაციონალურ მოძრაობასთან კავშირებს ახსენებს. Ჩვენ ხედავთ, რომ რამოდენიმე ალტერნატიული ცენტრი იქნება ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების მიღმა და არა ერთი გადაღებული მესამე ძალა. Ამიტომ ეს არის პროცესი, რომელიც სადღაც უნდა დასრულდეს და დასრულდეს იმგვარად, რომ 5%-იანი ბარიერის გადალახვა არ იყოს პრობლემა. Მე ვერ გეტყვით, რამდენად წარმატებული იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ ხედავთ პროცესს და ამ პროცესში მეც ხედავ საკუთარ თავს, ოღონდ ჯერჯერობით პროცესის დასასრულს ველოდები იმისთვის, რომ მიიღო
საქართველოს უმეტეს რეგიონებში თბილი და უნალე ქვამინდის მიუხედავად ქვეყნის ზოგიერთ ნაწილში ამ დრომდე შენარჩუნებულია შეზღუდვები გზებზე. Კონკრეტულად საუბარია აიაზმანი ნოწმინდის მონაკვეთზე. Ტერიტორიაზე გუშინ საღამოს მსუბუქი ავტოტრანსპორტის მოძრაობა აღდგა, თუმცა თოვლისა და სავალი გზის შევიწროების გამო ამ დრომდე იკრძალება გადაადგილება. Მისაბმელიანი ნახევრად მისაბმელიანი და 22-ზე მეტი დასაშდომი ადგილის მქონე მგზავრთა გადასაყვანად განკუთვნილი ავტოტრანსპორტისთვის. Am ideea să-mi dăm de barul stăvii oriș dilis programa, mă cîțeam și dobe bici cram de drăbici.